მოგესმებით კიდევ ერთხელ ფაქტიურად შემამეგობრებმა სათქმელიც არაფერი არ დამიტოვეს, თუმცა ჩვენ ბატონ ბიძინაზე ნამდვილად შეგვიძლია იმ ადამიანებმა, ვინც უკვე გავიცანით ეს კაცი და მინდა გითხრათ, რომ პირველად გავიცანი ახლა მიუხედავად იმისა, რომ ის ამხელა ქველმოქმედებას ჩადიოდა და ჩემი ოჯახი ნამდვილად გადამირჩინა, იმიტომ რომ იცით ჩემი პრობლემები და მე არ ვიცნობდი ბატონ ბიძინას დღემდე სამთელს ვანთებ, როგორც აი მართლა რაღაცა იმ რაღაცა პრობლემას მიხსნის, ისე რომ ღამე წმარაძინას ვიცი, რომ ბინის ქირის ხული მაქვს. ეხლაც ასეა, მაგრამ სხვა რამეს ვამბობ. პირველად გავიცანი ეს ადამიანი. ვის დღეს მას აბრალებს, რომ ის თურმე ამ ქველმოქმედებას მხოლოდ იმიტომ ჩადიოდა, რომ ესე იგი მკითხავმა უმკითხავა და იცოდა, რომ 20 წლის მერე დაჭირდებოდა ამის ყველაფრის გამოყენება, ეს არის მტკნარი სიცრუე აბსოლუტურად და მხოლოდ გიჟის ბოდვა და მეტი არაფერი. იმიტომ რომ ეს ადამიანი წლების მანძილზე მადლობასაც არ გვათქმევინებდა. მე ამას ხშირად ვიმეორებ, რომ ჩვენი თეატრის მსახიობებს სულ უნდოდათ ხოლმე რომ მადლობა ეთქვათ მისთვის და ერთხელ ზურაყიფშიძემ ვერ მოითქინა და სატელევიზიო გადაცემა იყო და სულ ესე იგი უნდა აგვევლო, სახელი არ უნდა გვეხსენებინა, იმიტომ რომ გაგვამხილეს ეს ერთხელ, რომ ბატონ ბიძინას არანაირი მადლობა თქვენი არ ჭირდებათ, თქვენ რომ კარგ ქვეყანაში ცხოვრობდეთ, ეს ისედაც გეკნება და არავის დასახმარებელი თქვენისთან არტისტებს არ ეკნებოდა, საჭირო არ იქნებოდა და ამიტომ არ არის საჭირო არანაირი მადლობა და მაინც ვერ მოითმინა კაცმა, ეხლა უმადური უნდა იყოს ეს, რომ არ თქვა და არ კონდეს მადლიერების გნობა და ერთ სატელევიზიო გადაცემაში ზურამ რა ეხლა რა დავმალო, აი ამას ვეუბნები ბატონ ბიძინა ივანიშვილს მადლობასო. მეორე დღესვე აწყდა ზარები, ესე იგი ხო გაგაფრთხილეთ, ხო გითხარით, არ არის საჭირო, ნუ ნუშვებით ამას. აი ასეთ ადამიანზე გვაქვს ჩვენ ლაპარაკი, რომელიც მართლა ცხოვრობს როგორც მართმადიდებელ მორწმუნე ადამიანს ეკადრება, შენი მადლი დადე ქვაზე და გაიარე. აი ესე უცხოვრია მთელი ცხოვრება. ჩვენ ახლა რამდენი ხანი ერთად დავდივართ და ჩვენი მძღოლები ვინც გვატარებენ, უფრო ახლოს იცნობენ, იმიტომ რომ ზოგი იქიდან არის წარმოშობით და აი მართლა ჩვენ ახლა ლეგენდები და ზღაპრები გონია ის, რასაც ეს ადამიანი აკეთებს. მაგრამ ისეთი ისტორიებია, რომელიც ნამდვილად ამას მოწმეები ყავს და ჭორი და მონაჭორი კი არ არის. ვისაც დაავალა და ვინც აკეთებდა ამას, ის ადამიანები გვიყვებია. მაგალითად, ეხა ბევრი ესეთი რაღაც ისტორიები, მაგრამ ეს არ გეცოდინება თქვენ, იმიტომ მე ეხლა ხანს გავიგე. და მიფრინავსო, უნდა გადაფრენილიყო რაღაც შეხვედრაზე და არ მახსოვს 200-ს რა მნიშვნელობა აქვს, რომელიღაც სოფელს გადაუარა და ხედავსო, რომ ქვევით სახლი იწვისო, ბოლი აზდისო. და აი სანამ გადაფრინდითო, ნუ უკვე აი თითქმის ჩაფერფლილია ეს სახლიო. და მოუბრუნდა ვიღაცას, ნუ ვინც ყავს ესე იგი თავისი. ხვალო აი ახო ჩადითო, გაიგეთ ვის დაეწვა ეს სახლიო და აუშენეთო და დაეხმარეთ. ყველაფერი გააკეთეთო, უბრალოდ დღესვე ხო რო ჩავალთო. მოკლედო გაციებული არისო ეს ნაცარიო, რომ მივადექით დიდი ორი მანქანით. ერთი ნაგვის, რომ აგვეხიკა ეს ნაცარი, მეორე სამშენებლო მასალა. ზისო საწყალი გაუბედურებული კაციო და ასე ნაცარში ეკავსო აბოლებში, რამე ხო არ გადარჭა და რამე ხო არ დარჭა და რაღაცებს ასე ქეკავსო. მივადექითო, რა გინდათ კაცო ჩემთანო? გეტყვითო, ეს ნაგავი უნდა გავიტანოთ. ვინ ახარ კაცო? ვინ საიდან? არ არის შენი საქმეო ბაბუა, მოდი ცოტა ხან დაისვენეო, დასვე სადღაც ის ბაბუა. ეს მოქეკეს, ეს ყველაფერი გაიტანეს. მეორე მანქანა შემოვიდა საშენი მასალით. ეს რა არისო? ვინ ახარ? სახლი უნდა აგიშენოთ ბაბუა აუცილებლათო. აუშენეს, ავეჯი შეუტანეს, დაასახლეს. ასე იყურებოდა გიჟივით. ხანი წინოდ